Qos მოგესალმებით თქვენ ხართ YouTube-ზე ირაკლი გელაშვილი საქართველო. დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ დილა გორზე, იბერიაზე და დინამო თბილისის თამაშებზე. სანამ ამას დავიწყებდეთ, გთხოვთ გამოიწეროთ არხი როგორც ყოველთვის და კიდევ ერთხელ რაღაც გამოვწერო. ჩვენ ავტოვიზმე ვიდეოები დღეს ედიტებზე და ერთმა მიიღო 811 ვიდეო, მეორე მიიღო 511 ვიდეო და მესამე მიიღო 25 პრასმოტრია ბოდიშით. და ძალიან გამომწვევების დაგმატნეს ამის არის და ძალიან მომეწონა ეს. ეგრე რომ გავაგზავნოთ, ჩვენი არხი ძალიან გავითარდება და იმედი ეგრე გავაგზავნოთ ბიჭებო და დავით ახლა დავიწყოთ ვიდეო. დავიწყოთ დინამო თბილისიდან, რომ როგორც მოგეხსენებათ პირველი თამაში ჟალგირის 3-0 უშანსოდ მოიგეს. იქ ყველა ლაპარაკობდა თორნიკე კვარაცხელიაზე, მის ძალიან კაი თამაშზე და მაგრამ ნაცვლად ძალიან კარგი თამაშია, მაგრამ საგოლე მოქმედება არ ქონდა, მაგრამ ძალიან კარგი თამაშია. და მეორე თამაში 3 დღეში ეკნებათ ჟალგირისთან. უკვე 3-0-ით პირველი თამაში გამოიგეს, 3-0-ით მიდიან იქ ლიეტუაში და ეს თუ მოიგონ, ნახოთ გულშემატკივრად ქართულ გუნდს. კიდე შეგახსენებთ, რომ პარალელურად, სანამ იქ ჩავარდებოდა, იქნებოდა ეს თამაში კონფერენს ლიგის მოხვედრაზე, ითამაშეს გურია ლანჩხუთთან საქართველოს თასზე და სამწუხაროდ წააგეს თბილისელებისთვის. 1-0 წააგეს ჩანგავანას გოლივით 40 წუთზე და დინამო თბილისი ეგრე გავარდა საქართველოს თასიდან, მაგრამ მაგ აქვს კონფერენს ლიგა და ნახოთ რას იზამენ ახლა. გადავიდეთ შემდეგ გუნდზე. იბერიაზე. რომელსაც 2 დღეში 29 ივლის ეკნება თამაში სნოლა ბრატისლავასთან. მეორებითი თამაში. პირველი თამაში მათ სამწუხაროდ წააგეთ 2-0, მაგრამ ძალიან კაი თამაში აჩვენეს, 2 გოლი არ ჩაუთვალეს ჩვენ ქართულ გუნდს. და სლოვანმა გაიტანა 2 გოლი და 2-0-ით მიიღეს წინ, მაგრამ ყველაფერი შეიძლება მოხდეს. და იმედია იბერია მოიგებს გულშემატკივრად ჩვენ გუნდს. და აგერ მოგახსენებთ, რომ იბერიამ პარალელურად ჩაატარა საქართველოს თასზე თამაში, სადაც მოუგო მარგვეთი 2006 3-1 კომფორტულად და კარგად მოუგეს მარგვეთს. და გადავიღეთ ჩვენ ბოლო არს პარიზზე ევრო ტურნირებზე ქართული გუნდის დილა გორი. გორზე. რომელსაც სხვა ეკნება თამაში აპოლიონთან, მაგრამ სამწუხაროდ პირველი თამაში პროსტა 4-0 შინ უშანსოდ. ძალიან ცოტა შანსი აქვს ჩვენ ქართულ გუნდს გორიდან. და მოგახსენებთ, რომ პარალელურად ჩაატარეს თამაში საქართველოს თასზე, სადაც იბერია 2010-ს მოუგეს 1-0 პოკეტეს გოლით. და ძალიან ცოტა შანსი აქვს დილა გორს და დიდი ალბათობით გავარდება და ასევე გონი იბერია თუ წააგებს სლოვან ბრატისლავასთან, იქნება ითამაშებს კონფერენს ლიგის შემდეგ რაუნდში, არ ვიცი ზუსტად არ ვიცი, მაგრამ რაღაც ეგეთია რა. ყველას მადლობა ყურებისთვის და იმედია მოგეწონათ ვიდეო და გამოიწერეთ არხი როგორც ყოველთვის და აბა კარგად.